ათობით სამშენებლო კომპანია, რომელიც წლებია ბაზარზეა, გაკოტრების პირასაა. ისინი თვეებია დახმარებას მთავრობას თხოვენ, თუმცა უშედეგოდ. ამბობენ, რომ თუ ასე გაგრძელდა სიტუაცია, ყველას სურდათ შეუტრიალდება, მათ შორის მთავრობასაც. სამაგიეროდ ბაზარზე ახალი კომპანიები შედიან და სულ სამიოდე ახალი პროექტის ხარჯზე სტატისტიკაში მშენებლობის 10%-იანი ზრდას იწვევს. მათი ნაწილის უკან კი ბანკებიდგანა, რომლებთაც დეველოპერები კონსპირაციასა და ბაზრის ხელში ჩაგდებაში ადანაშაულებენ. ვაქტიურობდი პარლამენტში, ჩავედი კომისიას შექმნეს და ვсё. მენეშენეთა ასოციაცია ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროებს დეველოპერული სექტორის მიმართ უყურადღებობაში ადანაშაულებს. ერთი წლის წინ დარგის გადარჩენის მიზნით სპეციალური კომისია შეიქმნა, თუმცა რამდენიმე თვეა კონსულტაციები შეწყდა და საქმე წინ არ წასულა. ის არ აინტერესებს, აი ეს დარგი მე ეგეთი განცდა მაქვს, რომ აი რაღაცა საერთოდ არ აინტერესებს ეს სფერო. 2008 წლამდე წამყვანი დარგი აგვისტოს ომის შემდეგ თითქმის გაჩერებულია. არაოფიციალური სტატისტიკით 5 წლის განმავლობაში დარგის 15%-ის რეაბილიტაციაც ვერ მოხერხდა. ეხლა დაიწყეს ესტონელებმა ძალიან კაი დეველოპერული პროექტი. ანუ ქართული კომპანიები ვერაფერს ვერ აკეთებენ დღეს. დეველოპერული სექტორი დღეს მუშაობს მერაც ვიცი 3 კომპანია. მე დეველოპერულ სექტორს ვიძახი. მე არ ვიძახი პატარ-პატარა ინდივიდუალურ ამხანაგობებს და თვითონ სახსრო აშენებენ და ზოგი თავის საკუთარ სახსრო აშენებს და საძმაკაცო რო თბილისის ზღვაზე ჩინური კომპანიის გიგანტური მშენებლობა და ისანში აზერბაიჯანელების მიერ მშენებარე ახალი უბანი საქართველოსი მშენებლობის არნახულ ციფრებს აჩვენებს. სექტორს ემატება საქართველოს ბანკის შვილობილი კომპანიის ახალი საცხოვრებელი კომპლექსი M კვადრატი, TBC ჯგუფის დამფუძნებლის პროექტი Lisi Development-ი და ახალ-ახალი მცირე ზომის სამშენებლო კომპანიების თითო-თითო სახლი. ძველ უძრავი ქონების ბაზარზე კარგად ცნობილ კომპანიებს კი ომის კვალი დღემდე არაძლევს კრიზისიდან გამოსვლის საშუალებას. შედეგად 15000-მდე ოჯახი ახალ ბინას უიმედოდ ელოდება. სხვადასხვა სტადიის პრობლემატურებია. ზოგი არის, თქვათ, სახლი აშენებულია, დამთავრებულია და თქვათ, ბანკის რაღაცა საკითხებია ბანკთან მოსაგვარებელი. ზოგი არის, რომ ნუ 10 სართულიანი სახლი, თქვათ, 19 სართული არის გადახურული და გაურკვეველია მდგომარეობა და არის დაახლოებით 20%, რომელიც საერთოდ საპროექტო დოკუმენტაციაც კი არ აქვს, ფულია გადახდილი და რაღაცა ესეთი ფუნდამენტის დონეზეც კი არ არიან მისულები. დიდი ხანია მენეშენეები სახელმწიფოს მხრიდან ჩარევის აუცილებლობაზე საუბრობენ. სექტორის გადასარჩენად მენეშენეთა ასოციაციამ სტიმულირების კომპლექსური პროგრამა შეიმუშავა და ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროებში წარადგინა. თუმცა გამოხმაურება არ ყოფილა. რეაბილიტაციის გეგმა მსოფლიოს 20-მდე ქვეყნის მაგალითებს ეფუძნება და IAP იპოთეკური სესხის სისტემაზეა აგებული. ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო ფარავს სესხის გარკვეულ პროცენტის გარკვეულ ნაწილს. თუკი თქვენ გაქვთ 14%-იანი სესხი იპოთეკური, ძალიან გიჭირთ მისი გადახდა, მაგრამ თუ 10%-ს გიფარავს სახელმწიფო ამ ფორმულით და 4 რჩებათ, მაშინ ფუნდამენტალურად ამ ბაზარზე ჩნდება მთელი ახალი კლასი იმ ხალხისა, ვისაც ამის შესაძლებლობა უკვე ექნება. სტიმულირების პროგრამის მიხედვით სახელმწიფოს თანადაფინანსებული სესხით ბინის შეძენა პირველ ეტაპზე მხოლოდ 10-მდე დაწყებულ მშენებლობებში უნდა იყოს შესაძლებელი. წინააღმდეგ შემთხვევაში უძრავი ქონების ფასი ხელოვნურად გაიზრდება. კიდევ ერთი შეზღუდვა ბანკებს უნდა დაუწესდეთ, რათა დღეისათვის არსებული 13-14%-იანი იპოთეკური სესხის გაძვირება ვერ შეძლონ. სახელმწიფო იქნება მოგებაში საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ რაც მას დაუჯდება, ეს ძალიან ცოტა მილიონები. მე მახსოვს კიდეც ერთ-ერთი შეხვედრა ეკონომიკის ფინანსთა სამინისტროში მაპატიეთ, როდესაც რა თქვენ სერიოზულად ფიქრობთ, რომ 22 მილიონით შეგიძლიათ სექტორს უჩველოთ? შეკითხვა იყო მოცემული და კი, სერიოზულად ფიქრობთ, იმიტომ რომ სინამდვილეში ეს ფული სახელმწიფოში დღეგეს სახით მობრუნდება. მენეშენეების სიტუაციის გაუარესებას ვარაუდობენ. მათი მონაცემებით, კეთილსინდისიერი დაზარალებული მომხმარებლების 3%-მაც რომ იჩივლოს, კომპანიებს სრული გაკოტრება ემუქრებათ, რადგან სასამართლო დავების აბსოლუტური უმრავლესობა დეველოპერების მიერ საქმის წაგებით და მყისიერი აღსრულების გადაწყვეტილებით სრულდება. კიდევ ერთი ნეგატიური პროგნოზით, ახლო მომავალში სოციალური პრობლემის მოგვარების მოთხოვნით ფართომასშტაბიანი გამოსვლები დაიწყება. მოთხოვნის საბოლოო ადრესატი კი მაინც სახელმწიფო გახდება.